და შემდეგი სიტყვა, რომელიც ფიქრობ, აუცილებლად უნდა იცოდეთ, ეს არის il pomeriggio, რაც არის ნახევარდღე და იტალიელები ამ სიტყვით აღნიშნავენ პერიოდს 12 საათიდან, შუადღის 12 საათიდან საღამოს 6 საათამდე მონაკვეთი არის il pomeriggio. და ნახოთ მაგალითად როგორ შეიძლება გამოვიყენოთ. Domenica pomeriggio Luca e Anna non hanno fatto niente di speciale. Anu, კვირას ნახევარდღეს ანას და ლუკას არ გაუკეთებიათ არაფერი განსაკუთრებული. გავიმეოროთ კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, წელი წინადადება არ იდარდო, შეგიძლიათ ეს ვიდეო გადაახვიოთ, რამდენჯერაც გსურთ და კიდევ ერთხელ მოისმინოთ. Domenica pomeriggio Anna e Luca non hanno fatto niente di speciale. ძალიან კარგი. დაიმახსოვრეთ il pomeriggio, ნახევარდღე. გადავიდეთ შემდეგ სიტყვაზე. Corso di italiano online.